ან სოფლის ხალხი არ მიეწოდება მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მხარდაჭერი პროგრამი გათვალისწინებული იყო თანხას არეაბილიტაციო სამუშაოებისთვის, როგორც ადგილობრივები ამბობენ. ეს ფული მაშინ ადგილობრივმა ხელისუფლებამ და ადგილობრივმა მართლმადებლებმა წყალს გაატანეს, ისინი კი უცხოთ ირჩობიან. სოფლის წყალმომარაგება, როგორც აქ ითქვა, არის ადგილობრივი თვითმმართველობების უფლებამოსილება, თუმცა თუ ჩვენთან შემოვა რაიმე სახის წერილობითი დოკუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, ესეთ შემთხვევაში ჩვენ ხელთ არსებულ დოკუმენტაციას ამოვიღებთ და გავაანალიზებთ. მაგალითად, თქვა ბიუჯეტში იყო თუ არა თანხა გათვალისწინებული, ან იყო თუ არა თქვათ რაიმე სახის პროგრამა დამტკიცებული ამ საკითხთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე, რომ იყო, რომ ჩადიოდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები, პირდებოდნენ და ეუბნებოდნენ, რომ ეს პროგრამა გაკეთდება და განხორციელდება, შემდეგ ბიუჯეტში ეს თანხა გათვალისწინებული არ იყო. ამიტომ მოსახლეობა შეიძლება გონია, რომ ეს პროგრამა დამტკიცებული იყო და სინამდვილე შეიძლება არ ყოფილიყო დამტკიცებული. ეგეთი შემთხვევებიც არის. და რო კარგად ავხსნათ ვის რა ფუნქცია აქვს, იმიტომ რომ ეგრე ყველაფრის გამოძიება ჩვენ დავიწყოთ, მაშინ ჩვენ უნდა გავხდეთ ძალოვნები და გამოძიებლები და ეგრე არ არის. ჩვენ იგივე სოფლის პროგრამა იქნება თუ რეგიონების განვითარების პროგრამა. ჩვენ ვადგენთ და კომისია, როგორც კომისია ადგენს, ეს პროექტი მნიშვნელოვანი არ არის, ხალხი იყო ჩართული თვაში. ეს თანხა რო გადაეცემა შემდეგ, ინდერი სწორად გამოაცხადა თუ არა. რაიმე გარიგებას ჰქონდა თუ არა იქ ადგილი, ამას ვერც განვახორციელებ და ფუნქციაც არაა ჩვენ. ამის არსებობს ძალოვანი სტრუქტურები. თუ არსებობს ეჭვი, კი ბატონო, მოგმართეთ, ჩვენ გადავიმასა მართეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს არ გამოძიების თემა. თუ იქ რაიმე არასწორად დაიხარჯა, რაიმე გარიგება იყო, ამისთვის წარმოიდგინეთ, რომ არსებობს მთელი კონტროლის პალატა, ნუ აუდიტის დეპარტამენტი ქვია. მისი ფუნქციაა ეს, ახლა ვინმე თუ წარმოუდგენია, რომ ჩვენ სამინისტრო ადგება და სამკაციანი ან ოთხკაციანი შიდა აუდიტით ქვეყნის მასშტაბით ყველაფერს შეისწავლის, არასწორია, ან არცაა მისი ფუნქცია. ჩვენ მივეცით თვითმმართველობას, ჩვენ შევამოწმებთ ამაზე დახარჯა თუ არა, ანუ თანხობრივა სხვა ნახვა არ გაუშვა. შემდეგ რამე გარიგება იყო, კორუფციული თუ არის, ამისთვის არსებობს სარკე სტრუქტურები. ეხა ამის გამოძიება რომ დავიწყოთ ჩვენ, მაშინ უნდა გადავიქნათ ჩვენ საგამოძიებლო უწყება. სამი წელი თვითმმართველობის განამადებიანობა. იო, თვითმმართველობა უნდა მიეწოდოს. ანუ მას ვერ მიიღეს სამი წელი, მათ ვერ გადაიჭრა ეს პრობლემა. მე ახსენებულა ჩვენ. ჩვენ მივიღეთ, მაგრამ უბრალოდ ინფორმაცია რომ ჩვენ ამე გამოვიძოთ, არა, თუ არსებობს კონტროლის პარატა, ხო შეგიძლიათ? კი ბატონო, მოგვაწოდეთ, მაგრამ ის არის უფრო კომპეტენტური. ხო შეგიძლიათ, რომ იქაც მიეწოდოს, ჩვენც მოგვაწოდეთ. მე სიამოვნებით მივიღეთ. ჩვენ დავიწყეთ. ჩვენ ავიღებ და გადავაგზავნებ იგივე. არა აქვს ხალი სამი წელი. ძალიან ცუდია. ვეთ ახლა მე რო გითხრა თქვენ რომ პური არ ხსობა, ყველას ის უნდა ვხრათ რაც მისი ფუნქციაა.